გამარჯობათ. მე ვარ ჯეულეს ინსტიტუტის ადრომთა და მე დღეს სამედიოში გასწავლით email-ის გაკეთებას. დავიწყოთ. შევიდეთ mail-ზე. და დავაჭიროთ რეგისტრაცია ფოჩტა. შემდეგ პირველ რიგში ჩავწეროთ სახელი. შემდეგ მეორე რიგში ჩავწეროთ ბაზა. მესამეში ავირჩიოთ ჩვენი დაბადების თარიღი. გოროდ, ავირჩიოთ მოსკვა, რუსეთი. ავირჩიოთ სქესი. შემდეგ აქ ავირჩიოთ ჩვენი სასურველი email-ი, რომელიც გვიდა რომ გქონდეს. დიმი ავირჩიო IP-ს. აქ შევიყვანოთ პაროლი. მეორე ველში გავიმეორებთ. აქ ავირჩიოთ ნებისმიერი, რომელიც გვიდა და დავაჭიროთ აი ამ ლინკს. შემდეგ აქ ავირჩიოთ რომელიც გვიდა. აქ ჩავწეროთ რაც გვიდა. მაგალითად. და აქ შევიყვანოთ რაიმე მუშა იმეილი. დავაჭიროთ მზა რეგისტრაცია. აქ შევიყვანოთ დამსავალი კოდი. დავაჭიროთ კოდი. როგორც ხედავთ, email-ი შეიქმნა. ამსაც არის სამუშაოდ. დღესაც ეს იყო. რაიმე კითხვა გიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში.